შრობით სტიქი შემდეგ აქტუალური გახდა ქალაქსა ზრუნვის თემატიკამ და პარტიზანმა მებაღეებმა თავიანთ თანამოაზრეებთან ერთად გადაწყვიტეს, რომ ესეთი მცირე საქმე გააკეთონ, რომელიც საბოლოოდ მნიშვნელოვან შედეგამდე მიგუყვანს. ალბათ თქვენ ყველას შეგინიშნავთ, რომ ქუჩებზე და ტროტუარებზე უფრო სწორად მანქანების პარკინგის ადგილად გამოყენება არის ძალიან სისტემური და ესეთი პრობლემა, რომელიც ქალაქის მოსახლეებს დიდად აწუხებს და მათ გადაწყვიტეს ახლობით ესეთი მეთოდით გააკეთონ ბუნებრივი ბარიერი მანქანისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს კონკრეტული ქუჩა თუ არ ვცდები ვაკეშია, არის დახაზული სიტი პარკის მიერ, ანუ აქ წესით მანქანას აქვს კანონიერი უფლება, სიტი პარკმა მიანიჭა მას ეს უფლება, რომ დააპარკინგოს, გააჩეროს. მოქალაქეებმა გადაწყვიტეს ესე ძალიან მარტივად ორი საბურავის, გაფუჭებული საბურავის მეშვეობით მოაწყონ მწვანე კუნძულები. ძალიან მარტივია, იღებ ორ საბურავს, ხვრეტ მათ იმისათვის, რომ თოკით შეაერთო, აფერადებ იმისთვის, რომ უფრო საინტერესო იყოს, მიწა ცხადია ყველგან მოიპოვება, ანუ მიწით ავსებ ამ შეერთებულ საბურავებს და შემდეგ ნებისმიერი ნარგავი დაწყებული ჯეჯილიდან დამთავრებული ხით ან ყვავილებით შეგიძლიათ განათავსოთ ამ მიწაში. მნიშვნელოვანია ის, აქ თუ შეხედავთ, მიხვდებით, რომ პატარა პლასტმასის ბოთლის ნაჭერი დევს, ანუ ეს არის იმისთვის, რომ მოირწყას, ვინაიდან ძალიან მაღალი ტემპერატურაა თბილისში, ნარგავები რომ გადარჩეს და არ გადაყარონ შემდეგ ეს საბურავები. მოკლედ, ძალიან ახალი აქცია, დაახლოებით მე მგონი გუშინ მოხდა პირველად ესე ოკუპირება სავალი ტერიტორიის ფეხით მოსიარულეების, და ნახოთ სად გაგრძელდება. პრინციპში შეგიძლიათ არამხოლოდ ტროტუარები, იგივე აგარაკები და ასე შემდეგ ამ გზით გაამწვანოთ საქანელები, შეგიძლიათ საბურავებისგან გააკეთოთ და მოკლედ საბურავების თემა შეგიძლიათ განავრცოთ სურვილისამებრ.